Premieris gazrdeli uplebebi ukve damtkitsebulia bolori gareshe sesia amotsovis parlamentshi chota khnis tsin dasulda premier ministris upleba mosilebis shesakheb kanon proektis kenchis khlas tsin khmauriani gantskhadebebi utsqoda. Khristian demokratebma gadatsqvetilebas nachkarevi utsodes. Tamta gazashuls chavtavta khla parlamentidan romelis rigareshe sesias esreboda tamta upro konkretulad ra khteboda debatebis tsro. Khristian demokratebis parlamentis bolori gareshe sxdoma ukve dasrulebuli aris 86-0-is tsin aghdes sesias de sakartvelos mtavrobis სტრუქტურის საქმიანობისა და საქმიანობისა და უფლებამოსილებების შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი უკვე დამტკიცებული არის, რომლის მიხედვითაც პრემიერ მინისტრს ბრძანების გაცემის უფლების დელეგირება შეუძლია, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ პრემიერ მინისტრს მინისტრს თავისი უფლებამოსილებების დობით აღჭურვილი პირისთვის გადაცემა შეუძლია. კიდევ ერთი სიახლე არის ის, რომ კანცელარიას პრემიერ მთავრობის კანცელარიის უფროსის ნაცვლად უხელმძღვანელებს პრემიერ მინისტრი. კანონპროექტმა პარლამენტის სხდომათა დარბაზში დებატები გამოიწვია. ქრისტიან დემოკრატ ლევან ვეფხვაძის განცხადებით, კანონპროექტში გარკვეული საკითხები მისთვის გაუგებარი იყო. ცოტა უცნაურია გადაწყვეტილების მიღება, როცა პრემიერ მინისტრი ახდენს დელეგირებას ისეთი უფლებამოსილების განხორციელების, როგორიც არის ინდივიდუალური სამართლებრივი აქტების ბრძანების გამოცემა. ანუ რას ნიშნავს, ვერ მივხვდი. ანუ ეტყვის, რომ ჩვენს მაგივრად ჩვენ გამოეცი ბრძანება, ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ ის, რაც მის კომპეტენციაშია, გადაწყვეტილება უნდა მიიღოს მან. არ გვინდა მსჯელობა იმაზე, რა მოხდება, ბებიარო ბაბუად გადაიქცეს, რა შედეგები მოყვება ამას შვილების და შვილიშვილებისთვის. დაახლოებით ასეთივე თეორიული მსჯელობაა, როგორ გაგრძელდება მუშაობა მონოპარტიული თუ მრავალპარტიული მთავრობის პირობებში. ოპოზიცია პრემიერ-მინისტრის ვანომერაბიშვილის უფლებამოსილების გაზრდაზე საუბრობს, თუმცა როგორც საპარლამენტო უმრავლესობა განმარტავს, მიღებული კანონპროექტით ვანომერაბიშვილის, ანუ პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილება არ იზრდება. არანაირი პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებების გაზრდაზე აქ საუბარი არ არის. პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებები იზრდება ჩვენი კონსტიტუციით, შესაბამისად 2013 წლის არჩევნების შემდგომ. საქართველოს მთავრობა პასუხისმგებელია და ანგარიშვალდებულია საქართველოს პარლამენტის წინაშე, თუმცა გადაწყვეტილებების მიღების პროცედურა იქნება იმ რეგლამენტით გაწერილი, რომელსაც მთავრობა დაადგენს. კანონში ცვლილებები პარლამენტმა დაჩქარებული წესით განიხილა და მესამე მოსმენით დაამტკიცა. დღეიდან პარლამენტი საზაფხულო შვებულებაში გავა. პარლამენტი მუშაობას უკვე საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ახალი შემადგენლობით განაახლებს. ახლა დამტკიცებულ კანონპროექტზე პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თამთა გაზაშვილი საუბრობდა. პარლამენტში ახლა დამტკიცებულ კანონპროექტზე ახალგაზრდა იურისტები აპროტესტებენ. მთავრობაზე საპარლამენტო კონტროლის უსტება, ასე აფასებს ასოციაცია მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის შესახებ კანონში შეტანილ ცვლილებებს. იმ პირობებში, როდესაც მოქმედი კონსტიტუცია ისედაც მცირედ მოიცავს მთავრობაზე საპარლამენტო კონტროლის მექანიზმებს, ამ ცვლილებით კიდევ უფრო კნინდება პარლამენტის როლი, რათა მთავრობისთვის გადაწყვეტილებ მიღების წესების დადგენის გზით მისი საქმიანობა გააკონტროლოს. ამასთან ერთად ცვლილებები აჩენს კითხვებს მისი საქართველოს კონსტიტუციასთან შესაბამისობის კუთხით. ახალგაზრდა იურისტები მოუწოდებენ პარლამენტს თავი შეიკავონ კანონში მსგავსი ცვლილებების შეტანისგან. აღნიშნული კანონპროექტი ითვალისწინებს მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესის ახლებურ რეგულირებას. ანუ კანონპროექტი ამბობს, რომ აღნიშნული განისაზღვრება არა კანონით, არამედ მთავრობის რეგლამენტით, რომელიც არ არის ასე თქვა საკანონმდებლო აქტი. შესაძლებელია ასევე დაისვას აღნიშნული ნორმის კონსტიტუციასთან წინააღმდეგობის საკითხი, ვინაიდან საქართველოს კონსტიტუციის 78-ე მუხლი ამბობს, რომ მთავრობის საქმიანობის წესი განისაზღვრება კანონით. ეს ნიშნავს იმას, რომ სწორედ საკანონმდებლო ორგანო, ანუ პარლამენტი არის უფლებამოსილი დაუდგინოს მთავრობას, როგორ განახორციელებს ის თავის საქმიანობას.